ახლაცში ზუკას თასის ტურნირი მიმდინარეობს, საიდანაც მარიშკა მამაგეიშვილი ჩაგვერთვება. მარიშკა, შუადღე მშვიდობისა, როგორ ხარ, რა ხდება? შუადღე მშვიდობისა. მოგესალმებით, დღეს მე გიერთდებით კაჭრეთის ამბასადორიდან. როგორც ხედავთ, ოლიმპიური აუზიდან გიერთდებით და დღეს 29 ივნისს გამართება ზუკას თასი და ჩვენთან ერთად იმყოფებიან ვეტერანი წყალბურთელები, ასევე მოქმედი წყალბურთელები და მათი შვილები, რომლებიც უკვე 18 წელია ზუკას თასში იღებენ მონაწილეობას. მოგესალმებით ყველას. მოდით პირველ რიგში დავიწყებ ბატონი შოთასგან და ბატონი სანდროსგან. მოგესალმებით. მოგესალმებით. ასე ვისაუბროთ მითხარით და ზუკას თასი. როგორ მიმდინარეობს წლევანდელი ზუკას თასი და მოდით წინა წლების გავიხსენოთ. ბატონო, რა არაჩვეულებრივი ტურნირია, მინდა გითხრათ, რომ უკვე 18 წელია ტარდება, მხოლოდ 2 წელი გავასწინეთ. ძალიან მაგარი ტურნირია, იმიტომ რომ ამ ტურნირზე არ არსებობს დამარცხებული, ყველა გამარჯვებულია და მე მგონი ძალიან ეს ტურნირი კიდე წელს საერთოდ სხვა ფორმატში ტარდება, არაჩვეულებრივი ფორმატია, გოგოები დაემატან, რაც აძლევს ალბათ ბიჭს, რომ წყალბურთი, ქართული წყალბურთი განვითარდეს გოგოებით და ბიჭებით და მშვენიერი ტურნირია, სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი, აი სანდრო თუ დაამატებს რამეს. თქვენც რო გითხრათ, თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს ზუკას თასს და როგორც ვიცი, 2 წელი იღებდით მონაწილეობას, ხო? ხო, ну შეიძლება ეთქვას, მე ვარ ესე, ასე ვთქვათ, ვეტერანი მონაწილე ამ ტურნირის. ნუ პირველ რიგში რა მინდა გითხრათ, ეს არის შესანიშნავი ტურნირი, ეს არის, არ ვიცი, ეს არ არის მხოლოდ წალბურთის ზეიმი, ეს არის ماشي, ან სიტუაცია შეხედეთ, რა ხდება, ხო, რამდენი ახლობელი, რამდენი ადამიანი იღებს მონაწილეობას, რამდენი ადამიანი ხიქებულობ სიამოვნებას. აუ, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადო თათას, არაჩვეულებრივი ადამიანი, არაჩვეულებრივი პიროვნება და ну, ყველაზე საუკეთესო და არის ალბათ სოფლიოში და რა შეეხება ტურნირს, ეს ტურნირი რა თქმა უნდა პირველ რიგში ახდენს წყალბურთის სერიოზულ პოპულარიზაციას საქართველოში და სხვათა შორის მე გახლავთ აგრეთვე ევროპის ფედერაციის ესე ვთქვა ტექნიკური კომიტეტის წევრი და მინდა გითხრათ, რომ ძალიან მალე, ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა, ესე ვთქვა, მინი, ну, ბიჩ ვატერპოლო ხია ჩვენთან ახლა რომ გადავთანხმოთ ახლა პლაჟის წყალბურთი, მაგრამ ნუ აი ამ სპორტის ამ სახეობას ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ალბათ ამ ოლიმპიადაზე რა თქმა უნდა არა, ან ლოს-ანჟელესში, ან შემდგომ ოლიმპიადაზე უკვე შეიძლება ოლიმპიური სახელმწიფოს კი გახდეს. შესანიშნავი ტურნირი, არაჩვეულებრივი ტურნირია და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თათას. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მე მინდა რომ გადავინაცვლო ყველაზე პატარა მონაწილესთან ასევე. ბატონო დავით, გამარჯობა. მოგესალმებით. მოდით გითხარით, როგორ მიმდინარეობს ტურნირი და როგორც ვიცით, თქვენ 18 წელი იღებდით მონაწილეობას და პირველი წელია თქვენი შვილი იღებს, ხო, მონაწილეობა? არ გ 18 გათამაშებაში მივიღე მონაწილეობა, ზუკა იყო ჩვენი მეგობარი ბავშვობის და ჩემი შვილი ლადო პირველად იღებს მონაწილეობას, რაც ძალიან გასახარია. ასევე არიან ჩვენი მეგობრები შვილები, რომლებიც თქვათ მეორე ჯერ, მესამე ჯერ იღებენ მონაწილეობას. ძალიან მნიშვნელოვანი ჩემპიონატია ჩვენთვის, ყველაფრით, განვითარების კუთხით და ასევე ძალიან სასიხარულო არის ის ამბავი, რომ ახალგაზრდები არიან ჩართულები ზუკას თასში, რაც ყველაზე მახარებს. მოდი შენც მითხარე, შენთვის რა მნიშვნელობა აქვს მონაწილეობის მიღება? მნიშვნელოვანი ტურნირი არის ეს ჩვენთვის, პირველ რიგში იმისთვის, რომ გამოცდილების სასაღებად ძალიან დიდი გამოცდილება ვფიქრობ რომ ავიგებ ამ ტურნირიდან. ასევე ძალიან კარგი გზა არის, ბევრი ძველი მეგობრების სანახავად, რომელიც დიდი ხანია არ მინახია და მოკლედ რო შევაჯამოთ, ჯერობით ძალიან კარგად მიდის ეს ტურნირი და იმედოვნებ რომ ესე გაგრძელდება ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ყველას. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს 29 ივნისს ამბასადორის ოლიმპიურ აუზზე გამართება ზუკას თასი. ძალიან დიდი მადლობა და აი ბოლოში რო ყველაზე მაღალი ბიჭი დგას, ანდრო იმას გადაეცი დიდი მოკითხვა შემგან და ბიჭებს რა თქმა უნდა წარმატებებს ვუსურვებ, იმიტომ რომ ზუკას თასი ძალიან ბევრი წელია უკვე მიმდინარეობს და ანდროს უთხარი, იმცას უყვახარ თქო. მადლობა მარიშკა, ძალიან დიდი. მადლობა, მადლობა.